მოგესალმებით ყველას. მოკლედ, დღევანდელი ვლოგი იწყება ლილოთი თუ არ ვიცი ზუსტად სადღაც მივდივართ, ან ლილოში, ან გორგიაში. მოკლედ, ყველანაირი ძალებით ვცდილობთ, რომ საბაში არ მოგვიწიოს წასვლა და აქეთ ლილოში დავეძებთ ამ ავეჯის მაღაზიებს და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ იქნებ აქ ვიყიდოთ, რომ აღარ მოგვიწიოს საბაში წოწიალი. ჩვენთვის შორია მაინც და დროც არა გვაქვს, დროში შეზღუდულები ვართ. რა ვიცი, აბა ვნახოთ აქ რა ხდება. მოკლედ, ეხლა ვარ დომინოში და ვარჩევ აბაზანის ფარდას. ესეთი სადა. რა ვიცი, აბა. აი ესეთიც. აი ეს რაღაც სერი არის. ესენი ნაყიდი გვაქვს უკვე. ძირითადად. აი ესეთი რაღაცეები. ესეთი რაღაცა გამოვწერე თემუდან, ამის მსგავსი. აი ეს ხალიჩები. დილით წინდა და ეხლა არა. კიბე ვიყიდეთ. აი ესეთი. სამსაფეხურიანი, მოკლედ. მოდულში და აქ რაღაცეები კიდე იმისთვის სამზარეულოსთვის მერე გაგვჩვენებ. მოკლედ მოდულში ვარ. პატარა შესვენება გვაქვს. მთელი დღე დავდივართ. ძალიან ისე გვეხებები ვისაც ხარ. ხო? რა ღირდა ეს 52, ხო? მაგრამ ერთი იყო ესეც. სხვებიც არის. რა ხდება? ძალიან ბევრი ხალხია მოდულში. არ ვიცი რა, კიდევ კაი ფასი არ იყო. და ფახლავა ვიყიდე. რაც მინდოდა. за კომპანიუ. კიდე გასინჯავ. გასინჯავ და მოგცემ. აი ესეთი ფახლავა. აი პატარა დისკი რატო არ გიყიდე, რატო? რა გინდა ვისკი? ვერ ვადებ. ლაშას თითები შტატივად. აჰა. გახინჯა. წამო, წამო. აუ არ მინდა. ალბათ მოგეწონება. მოკლედ დღეს მთელი დღე დილიდან გასულები ვართ, ჯერ ვიყავით გორგიაში, შევედით, არაფერი არ მოგვეწონა. წამოვედით. მერე ლილოში გავიარეთ. ლილოში რა ვიყიდეთ? ტაფები ვიყიდე. სერთოდ არ მქონდა, ჯერ დღეს არ უნდა მეყიდა ტაფები, მაგრამ ვიყიდე მაინც. კიდე რა ვიყიდე? მერე გაჩვენებთ. მაგრამ როგორ გაჩვენებთ? ეხლა ლაშა წაიღებს უკვე სახლში, ახალ სახლში და ჩვენ ჯერ ძველ სახლში უნდა წავიდეთ, ესე რომ მერე გაჩვენებთ. როცა გადავალ უკვე მერე გაჩვენებთ. ლილოში კიდე რაღაცა ვიყიდეთ ჩვენ მთავარი. აა, ის ვიყიდეთ, დენის ქურა. ეგ მაინც ვიყიდეთ, იმიტომ რომ ჯერ გაზი თავიდან არ ვიცი გვექნება თუ არა და მაინც ისედაც მინდოდა რომ გვქონოდა და ხო ისედაც ეგრე ვაპირებდით. ეგ ვიყიდეთ. კიდე რა ვიყიდეთ ლილოში? პლასმასები. აა ხო, ტაშტები და ეგეთი რაღაცეები. აბაზანის საჭიროებები. სარეცხებისთვის. ის მიხალუშში წავალ დღეს? იქნებ ვიყიდო ის გასარეცხი ტანსაცმლის კალათები, ეგეც მინდა. და რა დაგვრჩა, რა ვთქვით? ფარდა. აა ხო, ფარდა, აბაზანის ფარდა. ეგ ვერ ვიყიდეთ, ჯერ არ მომეწონა არც ერთი, არც აქ და არც დომინოში. როგორ მიდიხარ ბანდერასივით?. ეხლა დავიწყო სროლა ეხლა. აი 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 amor. აი mi morena de რა ის mi ტოპურია, რა ის ბანდერასი რა. აბა, ჩაეტევა? უი, ხო, აი ეს ტუფი ვიყიდეთ. ეს ტუფი ვიყიდეთ შემოსასვლელისთვის. ფეხსაცმელებს რო ჩავიცვამთ, კომფორტულად რო მოვჯდეთ ხოლმე. ვაი, მგონი არ ეტევა, ეს უკან დადე. ვაი. რა ქენი? რას წამოათრიე ეს ყავა? გინდოდა კაცო, არ რას წამოათრიე. აჰა, თუ გინდოდა. აგე? მე აბა უყურე რა გააკეთა, აბა უყურე. არა, გაქვს ველისაფედ, კი? ნამდვილად მინდა, რო გაწმინდო. აი, გასარეცხია. ესე იგი, მოდულში არ არის ადგილი მანქანების დასაყენებლად. რა ხდება ვერ გავიგე. ვროჯიბე არ იყო ეხლა ისეთი გასაგიჟებელი აქციებიც არ იყო რა. შეიძლება ტექნიკაზეა, რაღაცები. შეიძლება ტექნიკაზეა, ხო, არ ჩვენ უკვე ტექნიკა всё მოვილიეთ. საბედნიეროდ. ხო და მოკლედ ლაშა თავს დებს ამ კიბეზე, რომ ძალიან მაგარიაო და იმედია საიდანვე არ ჩამომაგდებს. კიბე არის ზღაპარი. იმიტომ რომ სახლში ეხა იმხელა ისინია კარადები იმ სიმაღლის, რომ ყველა ვარიანტში მომიწევს ხო ზემოთ რაღაცების ჩადება. რო დამჭირდება კიბე ხოთში იქნება ხოლმე ასე ვთქვათ. თან სამსაფეხურიანი ვიყიდეთ, რომ ნამდვილად მივწვდე ყველაფერს. ეხა მივდივართ უკვე ზემოთ ჰუალინგში, ისევ წინაზე რო ვიყავით უშედეგო იყო ჩვენი გადაკეტილია გზა? სეირნობა. იმიტომ რომ ძალიან დაღლილები ვიყავით, საღამო იყო და უკვე ისა ვეღარ მოვიარეთ რა კარგად, ტვინი აღარ მუშაობდა. ხო და ეხლა იმედია რომ ვნახავთ რამეს. ეხლა ვეძებთ დივანს და მაგიდას. სკამები უკვე მე მგონი რომ ვიპოვეთ. ბავშვები მარტოები არიან. სიაწყლები. იმედია მოძებნიან საჭმელს. რამეს. თუ არ კი მოძებნიან ნუ ისინი. მარიტა მიხედავს ნატალის. უკვე დიდი გოგოა თვითონ აკეთებს ხოლმე რაღაცეებს, კვერცხს შეწვავს. რაღაცა ისეთ ფაფას მოამზადებს და ეს რაღაცები კი უკვე ეხერხება, ასე რომ მაგ მხრივ მშვიდად ვარ. და სურვილიც აქვს, რაც მთავარია. უყვარს სამზარეულოში ფუსფუსი. მოკლედ ეხა მიხაოში მოვედით. ისევ არ ვიცი უკვე რა გვინდა, რაღაცა გვინდა. ფარდა გვინდა იმის. დუშის. და რავი, კიდე რამეს გამოვნახავთ ალბათ. რუბლიანი ამინდი. სამზარეულოს რა? ხო. ცოტა დიდები გვინდა. ესე იგი, მიხაუსში ვიყიდეთ ესეთი სარეცხის კალათა და ფარდა. ნახოთ დივანში. მოკლედ დაიწყო ისევ დივანების ტური. ჩვენ რო დივანი გვინდა, ეგეთი არ არის არსად. მოკლედ მოვედით. გამოსასვლელი, შესასვლელი. მოვედით ჰუალინგ, ამას რა ქვია, პლაზა ხო? ჰუალინგ პლაზაში. ხო და ეხლა კიდე ერთხელაც გავილით. არა სწორია. ზემოთ არის? კიდე ერთხელ გავივლით და გამოვივლით. იმედია ამჯერად უკვე შედეგიანად. ეს რაც ვნახეთ, ყველაზე ძალიან ეს მოგვეწონა. გაშლილ მდგომარეობაში. კომფორტულად თუ გვინდა დასხება. ძალიან კაი ჟირბილი აქვს სხვათა შორის. აი დაჯექი. იმდენი აქვს და ერთი ადამიანი თავისუფლად წვება. მაინც აი ესეთი გამალება. კი, მართალია. ავა. ეს სიგრძეც რამდენია თვალის? 2 და 30-მდეა. 2 და 27 მახსოვს, მაგრამ უნდა გადაგისწორმოთ, იმიტომ რომ ზუსტად არ მახსოვს. მე მგონი. ნახე, რა რბილია. აბა ორივე დავჯდით. და აი აქ შუაში ვინც დაჯდება, ცუდი ხო არ იქნება. არა, ხო? 2025 წლის კოლექციიდან არის. ხარისხი ნამდვილად. მართლა კაი, ნახე ეხა ჩვენ რაც გვინდოდა სირბილე აქვს, ისე არ იშლება, ესე აქედან რო არ გვინდოდა და ესე იშლება. ფერიც კაია და რა ვიცი, აბა. ავიღოთ. მიხარია რომ ყველაფერი დაჯდა. როგორც იქნა. დივანი ავარჩიეთ. თან მართლა ძალიან მომეწონა ეს. ეხა მაღაზია დიდი უკვე აღარ დაედეოდა ჩვენთან, ხო? არა, კარგია ეგ რა. ხო. როგორც იქნა, დღეს უკვე მოვჩით შოპინგს და მივდივართ სახლში. ძალიან დავიღალეთ. ძალიან. კარგი უთხლიშეთ დივანში რა, მაგრამ კარგი დივანი არის რა. მართლა აი კი ძვირი იყიდნენ ეხა ჩვენთვის, მაგრამ მართლა აი ყველაფერი ისეთი ქონდა რაც გვინდოდა რა. მე იმედია რომ დროთა განმავლობაშიც არ გაგვიცრუებს იმედებს. მართლა ეხლა რო დავჯექი, აი ძალიან კომფორტული იყო. აღარ მინდოდა ადგომა. და ზოგან რო ვჯდებოდი, იმას ავიცარე. გაძალიფულები ვათხლიშეთ ისე მაგ დივანში. 1780 ხო? 1800 ლარი. 1799. აა 1799. 1800. მაგრამ კაი დივანი არის ნახე. აი რამდენი ვიარეთ, რამდენი ვეძებეთ და ეგეთი გაშლით ჩვენ რომ გვინდოდა, არსად არ იყო. ანუ ხო, გაშლითაც რო იშლება, კაი დიდზე იშლება და ისეთია. და ისე გასაზრდელს ხო არ ჩაგვიკეტავს, როცა გაიშლება. არა, ორსაწოლიანია. ხო რა. რო გაიშლება კიდე ჩაგიკეტავს, რა გინდა? ანუ რო გაიშლება ორი ადამიანი დაწובה და ჩვენ რო გაიშლება ორსაწოლიანია და რომ დევს თან გრძელი არის რომ სამი-ოთხი ადამიანი ჩვეულებრივად დაწובה. ხო, ეგეთი მომწონს, რომ ფართე არის რა, როცა არ არის გაშლილი, მაშინაც ფართეა. და 1400 ლარი ვიღე და ისეთი, რომელიც იშლება ორსაწოლიანზე, მაგრამ 1.40 თუ 1.3 წვრილები იყო რა ორ ადამიანზე. ისე ლაპარაკი დღის სასიამოვნო დასასრული. დასასრული რა ეხლა დღის არა, შოპინგის სასიამოვნო დასასრული. დღის არასასიამოვნო გაგრძელება წინ არის. ხო, დღეს ძალიან ბევრი ჩასალაგებელი მაქვს. ხო და შოპინგის სასიამოვნო დასასრული არის Wendy's ბურგერები. თან ბავშვებიც უნდა გავახადოთ. ორმაგი ჩიზები და ცხელი ყველის სოუსი. ორი ცალი. და კარტოფილი ფრი. აუ რა კაია, ცხელ-ცხელი. ვნახოთ ხო არ შეიშალათ. აი აქ არის რაც არის. ყველის სოუსი არ ხდება, მაგრამ ალბათ.